ილია თოფურიას მუქარა, სად გეგმავს ქართველი მებრძოლი ტიტულის დაცვას. რა შეთავაზებაზე უთხრა უარი ნაპოლის კვარაცხელიამ და რა ჯილდო მიიღო მან ვერონასთან გატანილი გოლით. ამ და სხვა სიახლეების სანახავად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. ახლა კი გეტყვით, რომ ვერონასთან კვარაცხელიას გამარჯვების გოლი დღემდე დიდი განხილვის თემაა იტალიაში და ნეაპოლში. თითქმის ყველა გავლენიანმა გამოცემამ თუ იტალიური ფეხბურთის სამყაროში გავლენიანმა პირმა ამ გოლზე ისაუბრა. რა თქმა უნდა, ყველა კმაყოფილია და კვარას თამაშს დადებითად აფასებს. ქართველი მოხვდა ტურის სიმბოლურ გუნდშიც და ასევე კვარაცხელიამ დაახლოებით 25 მეტრიდან გატანილი გოლით ჯიჯი რივას ჯილდოც მიიღო. ამის შესახებ კი ლა გაზეტა დელო სპორტი წერს. ამ კვირაში ჯიჯი რივას ჯილდო, რომელიც ყველაზე მუქარა გოლის ავტორს ენიჭება, გადაეცემა ხვიჩა კვარაცხელიას. შესანიშნავი და ძლიერი შორეული დარტყმისთვის. ულამაზესი და გადამწყვეტი გოლი, რითაც კვარამ საკუთარ გუნდს გამარჯვება მოუტანა. აღსანიშნავია მისი სრულყოფილი კოორდინაცია. ოდნავ მარჯვნივ გადახრილ სხეულს ხვიჩა მარცხენა ხელით აბალანსებს. მართალია ჯიჯი რივა ცაცია იყო, მაგრამ ამ გოლს ის მაინც დააფასებდა. მარჯვენას და მარცხენას რა მნიშვნელობა აქვს? აქ მთავარი ხომ შესრულებაა. კვარას თამაშზე და მის წინააღმდეგ არ დანიშნულ 11 მეტრიანზე ისაუბრა ინტერისა და მილანის ყოფილმა ფეხბურთელმა მარიო ბალოტელიმაც. მის მოსმენამდე ტრადიციულად არ დაგეზაროს და მითმე ზუსტად 2 წამი. დაალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი. ნაპოლისა და ვერონას შეხვედრაში სრული აბსურდი მოხდა. როგორ არ დანიშნეს პენალტი კვარაცხელიას წაქცევის გამო. კომენტარიც უაზროდ მეჩვენება, მაგრამ ვიდეო რეფერი რას აკეთებდა? საკმარისია, ასე არ უნდა გაგრძელდეს, სიგიშია. რაც შეეხება ხვიჩას გასროლას. ქართულმა ფეხბურთელმა ფენომენისთვის დამახასიათებელი გოლი გაიტანა. კვარაცხელიას დარტყმის მომენტში კარისთვის არც შეუხედავს და ამის გამო მისი გოლი უფრო ლამაზი გამოვიდა. შეგახსენებთ, რომ მომდევნო ტურში 11 თებერვალს ნაპოლის სტუმრად მილანს დაუპირისპირდება. იმედია, რომ ამ შეხვედრაშიც შეძლებს ქართველი თავის მაქსიმუმის ჩვენებას. ახლა კი გადავიდეთ ლაურენტისზე. ნაპოლის პრეზიდენტმა პრეს-კონფერენცია გამართა, სადაც უამრავ თემაზე ისაუბრა. ჟურნალისტებთან საუბარი 2 საათს გაგრძელდა. ახლა კი შემოგთავაზებთ იმ ნაწყვეტებს, რაც შესაძლოა ჩვენთვის საინტერესო იყოს. რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი საკითხი კვარაცხელიას კონტრაქტს ეხება. როგორც აღმოჩნდა, ლაურენტისმა კვარას ახალი კონტრაქტი ჯერ კიდევ 3 თვის წინ შესთავაზა, თუმცა ქართულის გარემოცვამ ამაზე უარი განაცხადა. 2023 წლის მარტიდან გუნდს დიდი ჩავარდნა დაიწყო. მაშინ ჩვენი ვარსკვლავი კვარაცხელია იყო, რომელსაც მარტიდან ნოემბრამდე აღარ გაუტანია. ვარსკვლავის ასეთმა დაცემამ შესაძლოა პრობლემები შეგვიქმნას. წინა სეზონში სერიაში დიდი უპირატესობა ჰქონდა, მაგრამ მე იმედგაცრუებული ვიყავი ჩემპიონთა ლიგაზე ჩვენი ასპარესობით, რადგან ვფიქრობდი, რომ ამ ტიტულის მოგება შეგვიძლო. ისეთ თამაშს ვაჩვენებდით. 33 წლის შემდეგ სკუდეტოს მოგება ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მაგრამ ჩვენ რომ ჩემპიონთა ლიგაც მოგვეგო, ჩვენს მონაწილეობას უზრუნველყოფდა 2025 წლის საკლუბო მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც კლუბს დამატებით 100 მილიონს მოუტანდა. სპალეტიმ რაც ჩვენთვის გააკეთა მთელი ცხოვრება, მადლიერი ვიქნები. თუმცა დღემდე ვერ ხვდები რა იყო მისი წასვლის მთავარი მიზეზი. შეიძლება ეს იტალიის ნაკრებში გამზადებული კონტრაქტი ყოფილიყო, ზუსტად არ ვიცი. რაც შეეხება გარსიას, ემპოლისთან შეხვედრის დროს გასახდელში შავედი და გავაკრიტიკე. უთხარი, რომ გუნდი არასწორ ფეხბურთს თამაშობდა და ასე არ უნდა ეთამაშა, რაზეც მიპასუხა. თავი დამანებეო. თუ ვინმე ასე გპასუხობს, უნდა უთხრა, რომ გაითრიოს, ან უნდა გაჩუმდე. საბოლოოდ სწორედ ეს მოხდა. როგორც კი ემპოლისთან შეხვედრა დამთავრდა, უთხარი წაეთრიე მეთქი. ეს სხეული ემპოლი ყოველთვის პრობლემას გვიქმნის. სპალეტის დროსაც ასე იყო. ახლა კი მაძარი აქ იმიტომ მოვიდა, რომ ჩვენი მეგობარია. მან იცის, რომ ინტერში წასვლით დიდი შეცდომა დაუშვა. ახლა კი მშვიდად მუშაობის საშუალება მივეცით. სეზონის ბოლოს კი ერთად ვნახავთ რა მოხდება. ჯერ თებერვალია, წინ დიდი დროა. აპრილის ბოლოს სიახლეები შეიძლება იყოს. რაც შეეხება კვარაცხელიას, მის აგენტს დაახლოებით 3 თვის წინ შევხვდი და ახალი კონტრაქტის გაფორმება შევთავაზე. მათგან კი ასეთი პასუხი მივიღე. არ ინერვიულოთ, ჩვენად ბედნიერები ვართ და ახალ კონტრაქტზე სეზონის ბოლოს დავილაპარაკოთო. პირადად ჩემთვის არაფერი შეიძლება. ახლა ვილაპარაკებს თუ სეზონის ბოლოს და დაეიყოს სეზონის ბოლოს. მოკლედ, როგორც უკვე არაერთხელ გითხარით, ყველაფერი სეზონის ბოლოს გაირკვევა, მაგრამ თქვენ რას ფიქრობთ? რატომ თქვა ქართველის მხარებ კონტრაქტის განახლებაზე უარი? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. ახლა კი გადავინაცვლოთ MMA-ში, სადაც საქართველოსთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე 17 თებერვალია. უკვე ყველამ ვიცით, რომ ამ დღეს მერაბ დვალიშვილი და ილია თოფურია იბრძოლებენ. ეს უკანასკნელი ქვემსუბუქი დივიზიონის გამრისთვის ალექს ვოლკანოვსკის დაუპირისპირდება. მერაბ დვალიშვილი კი
ჰენრის სეხუდოს წინააღმდეგ იჩხუბებს და გამარჯვების შემთხვევაში მერაბიც სატიტულო ბრძოლას მიიღებს. თუმცა მანამდე გეტყვით, რომ ილია თოფურიას თუნდაც იყო ცნობილი ჟურნალისტის არიელ ჰელვანის გადაცემაში, სადაც 17 თებერვლის დაპირისპირებაზე ისაუბრა. გთავაზობთ ვრცელი ინტერვიუდან მცირე ნაწყვეტს. ოდნავ განსხვავებული შეგრძნება მაქვს, რადგან UFC-ს საჩემპიონო ქამრისთვის ვიბრძვი და ამაზე ბავშვობიდან ვოცნებობდი. მიუხედავად ამისა, მოსამზადებელი კემპისას სერიოზული ცვლილებები არ ყოფილა. ერთადერთი გამონაკლისი ის გახდათ, რომ მას სუპერპროფესიონალურად მიუდექი, რაც გულისხმობ წონის კლებას, მეტოქის შესწავლას, საბრძოლო გეგმის შემუშავებას და ასე შემდეგ. რას მეუბნებოდა ვოლკანოვსკი, როცა ერთმანეთის პირისპირ ვიდექით, ალექსი ყოველთვის ერთსა და იმავეს მეუბნება და მეკითხებოდა: მზად ხარ? რა თქმა უნდა, მზად ვარ. ამ მომენტისთვის დაბადებიდან მზად ვარ. გგონიათ აქ შემთხვევით მოხვდი? აქ იმიტომ ვარ, რომ ყველაფერი მე მეკუთვნის. მცემს თუ არა ვოლკანოვსკი პატივს? რა თქმა უნდა, ალექს მეც უდიდეს პატივს ვცემ და ეს იმ ვარჯიშებსა და თავდაუზოგავ შრომაშიც ჩანს, რომელიც ამ ბრძოლამდე გავწიე. არ მგონია ვოლკანოვსკი სათანადოდ არ მაფასებდეს. ის ამ ჩხუბს მთელი სერიოზულობით უდგება, მაგრამ 17 თებერვალს ვერაფერი უშველეს. შეცვალა თუ არა ისლამ მახაჩევთან ნოკაუტით წაგებულმა ბრძოლამ ვოლკი? არ ვიცი, წარმოდგენა არ მაქვს, რადგან არასდროს წამიგია. ჩემი გამარჯვება გარდაუვალია. ამისთვის დავიბადე და ეს ჩემი ბედის წერა. ვიცი რა დონეზე ვიმყოფები და ვიცი, რომ ჩემს სწორით დივიზიონში ყველა მებრძოლზე მაღლა ვდგავარ. მარტო ჩემს ზონაში კი არა, სუბუქ ზონაშიც ყველაზე უკეთესი ვარ. ყველაფერი დროის ამბავია და ნელ-ნელა დავამტკიცებ, რომ ასეა. ვოლკანოვსკი ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო მებრძოლია და ამაში ეჭვი არავის ეპარება, მაგრამ მისი დრო წავიდა. ასაკშია შესული და დროა ადგილი ახალ თაობას დაუთმოს. ალექს ისე დავამარცხებ, მათ ჩრევანშის გამართვაც აღარ მოუნდება. 1000 სისულელეს ამბობს და აცხადებს, რომ დონეებს შორის სხვაობას დამანახებს. მართალია, დონეები ნამდვილად არსებობს და ასევე არსებობს მებრძოლი სახელად ილია თოფურია. 17 თებერვალს ვაჩვენებ რა დონეზე ვარ. ყველა კომპონენტში დომინანტი ვიქნები და ვოლკანოვსკის სავარჯიშო ტომარას დავამსგავსებ. მე მსოფლიოში საუკეთესო მებრძოლი ვარ. ვინ იქნება ჩემი მეტოქე ვოლკანოვსკის შემდეგ? კონორ მაკგრეგორი. თუ მაიკლ ჩენდლერმა მაგრა დარცემა, ოქტაგონზე ჩემ წინააღმდეგ სიამოვნებით გავა და შესაძლოა ჩვენი ბრძოლა ესპანეთში გაიმართოს. რა თქმა უნდა, UFC-ს ივენთი ესპანეთში 2024 წელს ჩატარდება. სავარაუდოდ ივენთი წლის ბოლოს გაიმართება. მინდა რომ ეს ყველაფერი სანტიაგო ბერნაბეუზე მოხდეს. სტადიონი მზად იქნება ამისთვის. შეუძლიათ სტადიონის გადახურვა, შეუძლიათ რომ ბალახი არ დაზიანდეს და საფარი შეიცვალოს. ვფიქრობ, რომ UFC-ს ისტორიაში ყველაზე მეტი ბილეთიც შეიძლება გაიყიდოს. შესაძლოა ჩემი პირველი ტიტულის დაცვა სწორედ ესპანეთში მომიწიოს კონორ მაკგრეგორის წინააღმდეგ. შეგახსენებთ, რომ 27 წლის ილია თოფურია, რომელიც ქვემსუბუქი დივიზიონის რეიტინგში ამჟამად მესამე პოზიციას იკავებს, ოქტაგონზე ბოლოს ივნისში გავიდა, სადაც ჯოშ ემეტი საჯების ერთწლოვანი გადაწყვეტილებით დაამარცხა. ახლა კი, რა თქმა უნდა, წარმატებები ილიას და მერაბს 17 თებერვალს. მათ შესახებ შემდგომ ვიდეოებშიც მოგიყვებით. ამიტომ, რომ არ გამოგჩეს შემდგომი სიახლეები, გამოიწერე არხი და თუ მოგეწონა ვიდეო, დაალაიქე და გააზიარე. ეს დამატებით мотиваციას მომცემს. ხელები დავწიოთ და გამარჯვებას ვიმოხსნით. გარდაუვალე. და ეს არის კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.